მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო. მინდა მივესალმო ჩემს TikTok-ის გამომწერებს, Facebook-ის გამომწერებს, Instagram-ის გამომწერებს და ასე შემდეგ ყველას. თქვენ კი იცით ალბათ, ყოველთვის ვამბობდი, რომ ბრძოლას ყოველთვის მოაქვს შედეგი და ეხლა მინდა გიჩვენოთ ჩემი და ჩემი ოჯახის, დედაჩემის და მამაჩემის ჩვენი ერთობლივი ბრძოლის შედეგი. აი რა მივიღეთ. რა თქმა უნდა, ცოტა წლები დაჭირდა, მაგრამ ბრძოლას მოაქვს შედეგი. ოთხი წლის თავზე. ნახე მივიღეთ რა, რასაც ვბრძოლობდით ლიმონი. სრულიად უეკლო. მაგრამ ეხლა განსხვავება რა არის ეკლიანსა და უეკლოს შორის? ცოტათი, ოღონდ, რა თქმა უნდა, ცოტათი ნაკლებად მოსხმადი არის შედარებით ეკლიანისა. ეკლიანს, მაგალითად, ერთი ძირი ეკლიანი თუ კი მოისხამს სადღაც დავუშვათ 100 კილოგრამამდე, უეკლო ალბათ სადღაც 70 კილომდე, შეიძლება 60 კილომდე. აქ მოსხმაზე არ არის ლაპარაკი, აქ მთავარი იყო ჩვენი ბრძოლის მიზანი, შედეგი იყო, რომ ლიმონი ყოფილიყო უეკლო და ის შედეგიც მივიღეთ და ფაქტის სახეზე დავდევით.